Мешался тормать и сатировать, тут еще сюда сюда, сакартвел, шиша, как санит, румын музыка, уру тампани, нанка, как хавар, румын, скидили, да, зруна, сцени, ара, чулю, вулкан, чтобы сюда, сеня, саха, соха, сия, ты сюда, сешем, друг, яхва, кир, чуэник, олега, респонденти, Мариам Басила, я чабур, туда, когда пилет, что будет, пусть турах, ты бач, венст, вилиши, ты да, калчи, расаха, кунца, да, бедья. Камерджоба, Марико. Там нарис иллюзионистовис шоу, номер 12 дайпхеба. А саве аниматоровис шоу гаймартеба, укве 16 саде. Тад бревери залин саинтересо гонизиеба. Аре чуэлэбруви, аре чуэлэбруви программа куконья тбилиши баушовистус амшим тховаши, хо? Ги-ги, баушовистус гансакутровит, мэл хеда укве икрибебиом шоу лэсэнтот батарэби. Ну, гори гансхобац, ина сахар. Ну, аре чуэлэбруви, раткмонд, аре чуэлэбруви, минда гитхэро, батара соплебия, калакебия, сахалпо, садэд... Бэрри саинтересо рагатругатэби, хитэба баушовистус. Мария, Мария, как вы михари, да, и телесули, да гули, че интернета. Вече мог я ставить майле. Ძალიან კარგი, ესე იგი დაგვიბრუნდები სტუდიაში, და სტუდიიდან იმედი მაქვს, რომ გუმართან ერთად შემოგიერთდებით. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. Да, студия Шикпов Сарачулов, Адамия Нистумрат, это сам Амадамия с Гагацлов, это такие анонси, мак, и настал Мумзада, были им хела, руарвит, симе, пирата, Далиан, дит, пати, сам, пати, сам, Амадамия, это станом, хмаса, мой рев, это такая могу их поуработать. Чем виса убрав стресс, картум хатру, фильм, зем, რომელსაც ახლა ეწოდება ქაღალდის ნავი. ალბათ ბევრს გახსოვთ, მე პირადად ბავშვობას მახსენებს რამდენად განსაკვირი არ უნდა იყოს, რომლის ესე იგი სცენარის ავტორი და დამდგმელი რეჟისორი გახლავთ მსახიობი გიორგი გერსამია. რეჟისორი, ხო. Да, если говорить о чем-то, то лукола из Адамиани ровно сидела в монотилобус, а мы пили гадаре башит. Если режиссеры, но говорят, что они хотят хохот, Георги Герсамиан, там были операторы, Давид Балахат, это что там мама дошли. Хмис операторы, Малхаз, Вахтангишвили, мемонтажи, Георги Майсурадзе, музыка Лурика, Промеба, Рамас, Чувадзе, продюсеры, Бики Гахот, Тревендели, Чуэнни, Эртертисту Мари, Батон, Лаша, Георги Папуашвили. Если говорить, Ძალიან დიდი მადლობა, სიმართლე გითხრა, მართლა ძალიან ძალიან მადლობელი ვარ იმისთვის, რომ გიყვართ ეს ფილმი და კიდევ რო ახსოვს ხალხს. Да, მე სხვათა შორის გუშინ სპეციალურად გადამხედე ინტერნეტში გამოკითხვებს და არაჩვეულებრივი შედეგებია, მინდა გითხრათ, მოგილოცოთ, ხალხი ითხოვს ამ ფილმს ძალიან ესე იგი ფართო მასშტაბით. Იყო იქ SMS-ები ამოვიკითხე, რომ ძალიან უყვართ ეს ფილმი, არის ცხოვრებისეული და ასე შემდეგ. Მოდი ახლა შენ მოგვიყევი დაახლოებით მაინც რასთან არის დაკავშირებული ეს ფილმი, რაზეა გადაღებული, მოკლედ გავახსენოთ ჩვენს მსმენელს კლეშინარს. ვისაც ფილმი აქ ნანახი ალბათ ახსოვს სიუჟეტი და ის პერიოდი, რა პერიოდში ეს ფილმი გადავიღეთ, ხო, ზუსტად ასახავს აი ამ ფილმში ზუსტად არის ასახული იმ პერიოდის პრობლემები, რა, ნარკომანია, უფულობა, უმუშევრობა, რა ვიცი, ლოთობა და მთელი აი ეს მორიგი პრობლემები, რაც ახალგაზრდებს ჰქონდათ მაშინ, რა, და ჩვენ ზუსტად აი ამ ფილმის გადაღებების პროცესებმა გადაგვარჩინა ამ ყველაფერი ცუდისგან აგვარი და ასე ვთქვათ, რა. Მიუხედავად იმისა, რომ ასეთი ცუდი ხარისხით გადავიღეთ, ჩვენ ფაქტიურად არაპროფესიონალურ დონეზე გადავიღეთ ეს ფილმი მაშინ, ბავშვები ვიყავით და იმდენად მიიღო საზოგადოებამ და იმდენად უყვარს, რომ აი ამდენი წელი გავიდა ამ ფილმის მერე და დღესაც ქუჩაშიც ცნობენ და უყვართ ნამდვილად, ხო? Oh,
ხო მე პირადად ამ ფილმიდან გაგიცანი. ხო და გავამხილოთ ერთი ჟამე, ესე იგი ბავშვობაში ყოველთვის ოცნებობდი მსმენელი რომ გამეცნო ეს ესე იგი შემსრულებელი მთავარი როლის, ხო ხო მთავარს ასრულებ. ხო და დაადგა დროს რომ გამეცნო. ძალიან დიდი მადლობა ნანა, მე ძალიან მიხარია შენი გაცნობა და შენ ხარ არაჩვეულებრივი ადამიანი, არაჩვეულებრივი წამყვანი ხარ და უდიდეს პატივს. დიდი მადლობა შენ. მე მინდა აქვე დავძინო ის ამბავი. და მთავარი თქვა რომ ქაღალდის ნავის გახმოვანება მოხდა სწორედ რადიო საქართველოს ხმის სტუდიაში და ამისთვის დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ მამუკა კუჭავას. ნანა მოგეხმარა აბსოლუტურად უანგაროდ. ძალიან ძალიან კარგი მიხარია და შესაძლოა ბევრ ასეთ რამეს უდგა შენი რადიო გვერდში. და დიდი მადლობა თქვენ რადიოს მართლა ყველაფრის. გაიხარი. როგორც ვიცი ამ ფილმის გადაღება დაიწყო 2000 წელს, ხო? მაგრამ არ ვიცი როდის დასრულდა და როდის გამოვიდა ეს ფილმი. საერთოდ სიმართლე რომ ვთქვათ, ამ ფილმის გადაღების იდეა დაიწყო 98 წლიდან, 99 წლისთვის უკვე მოგემზადეთ, მაგრამ ვიცი. ეგ მაინტერესებდა შესაძლოა და ჩააქსოვე ისიც ვისი იდეა იყო, საიდან წამოვიდა ეს? აი ხაც ვერ ვიხსენებთ მე და გიორგი გერსამია რომ ვინ თქვა პირველად მოდი ფილმი გადავიღოთო. აი ესე ჩემთან ვიყავით სახში და რატომაც მე მგონი ორივე ერთად თქვითხმა რომ მოდი ფილმი გადავიღოთო. თავარი და ესე იგი პერსონალები თქვენ იყავით აი ფილმის ავტორები. და პროდიუსერები ხართ. გიამ დაიწყო სცენარის წერა, ეს სცენარი მილიონჯერ გადაიწერა და დაიხვეწა და დაიხვეწა და ნუ იხვეწებოდა გადაღებების პროცესშიც კი იხვეწებოდა. ერთადერთი პრობლემა იყო სადგოშოვა ოპერატორი რომელიც ასე ენთუზიასტი იქნებოდა ჩვენს ეხა მსახიობებს მაკაცებს ნახავდი და დაგუდგებოდნენ გვერდი და აი ოპერატორი თავისი კამერი და უანგაროდ ვინ წამოყვებოდა ფული ჩვენ არ ქონდა და გაუშვით განცხადება რომელიღაც გაზეთში და გამოგვეხმაურა ოპერატორი კასპიდან დათო ბალახაძე რომელიც ჩვენი მეგობარი გახდა ჩვენი ძმაკაცი მე მისი შვილის ნათლია ვარ დღეს ძალიან დაუმეგობრდით და ძალიან დაგვეხმარა დათო რომ დიდი მადლობა დათოს ამისთვის ძალიან კარგი მე აქედან მოვიკითხავ ამიტომ ის ვიტრო მეც ვიც და მიხარებ მე მინდა ისიც დავწიდო რომ შენი მეუღლეც მონაწილეობს ამ ხო ჩემი მეუღლეც თამაშობს რომ ის ამას მოვიკითხავ აქედან დიდი სიყვარული მეც მოვიკითხავ დიდი სიყვარული ხელი თავ რა იყო ეს ხელი ხო დაუქნი როგორც კი წავიდა ლაპარაკი იმაზე რომ ფინში ანუ სცენარში იყო ვიღაცა ჩემი შეყვარებული ხო უნდა გვეპოვა ვიღაც გოგო რომელიც ჩემ შეყვარებულს ითამაშებდა და მე რა თქმა უნდა ცოლს და ჩემო მეუღლემ არავის არ დაუთმო ეს როლი და მე უნდა ვიყო შენი შეყვარებული არაჩვეულებრივი ფაქტია თქვა უნდა ისიც დარჩა ფილმში ასე ჩემი პატარა, ჩემი უფროსი ბიჭი თამაშობს ფილმში, როცა პატარა იყო. ამაინტერესებდა კიდევ მთავარ როლის შემსრულებელი რომ ხართ, ეს უკვე გავიგეთ და დავზრინეთ ზემოთ ხსენებულში და მინდა გავიგო, რა კრიტერიუმებით შეირჩა მთავარი როლის შემსრულებელი. თუ ეს იდეის ავტორობაში რომ მიგიწვის წვლილი იმის დასახულებას. ხო, იცი რა, როდესაც შენ თვითონ იწყე ფილმის გადაღებას, ალბათ თავისუფლებასაც აძლევ, რომ ვისაც გინდა იმას დააკავე მთავარ როლში და თანაც მითუმეტეს როდესაც თვითონ მსახიობი ვიხარ, ალბათ პრეტენზიაც გაქვს რომ თავარი როლი ითამაშო რა. თანაც არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ იყო, მე ფაქტურად საკუთარი თავი უნდა მეთამაშა რა. ფილმი სცენარი დაიწერა ჩვენ საძმაკაცოზე, ჩვენ საძმოზე, ჩვენ სამეგობროზე, აი იმ ბიჭებზე რომლებიც ამ ფილმში თამაშობდნენ და ყველა ვითამაშეთ ჩვენი თავი რა, ასე რომ დიდი თამაშიც არ მოგვიწია. თუ არ ვწდები სახელებიც არ არის ხო შეცდები? სახელებიც იგივე მოკლედ უყურებს. მოკლედ ასე პირველ ჩართულში ასე თუ ისე გამარჩიეთ ქაღალდის ნავი არაჩვეულებრივი ფილმი რომელიც მე კიდევ ერთხელ დავწერი რომ არც ისე ბავშვობას მაგრამ პატარა ამას მახსენებს მაინც. შენ კი არა მე მახსენებს ბავშვობას ჩემი ძაღლა. მაგრამ ახლა არ გეტყობა ვიზუალურად ასაკი არის დედიჩი არ ჩანო და აწყობ ხომ სმენ აი ესე ვაწყობ ესე იგი მაწყობა მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა იმ მაყურებელს ვისაც ქაღალდის ნავი უყვარდა უყვარს ვინც უყურებს და ვისაც ერთხელ მაინც ნანახი აქვს და რაღაც პატარა სიმპათია მაინც გაუჩნდა და ჩვენ ამ ფილმით ხო ბოლოსი იყო მიწერილი ვის ეზღუნებოდა ეს ფილმი რა ამ პერიოდის და გამომდინარე. ამ შორის ეგ ინფორმაცია მეც მაქვს. აბა აბა თუ გახსოვს. თუ არა მეზეპირად მაქვს. ფილმი ეზღუნებაო საქართველოსი მცხოვრებ ყველა ახალგაზრდას რომლებმაც ქვეყანაში არსებული პრობლემების გამო ვერ შეძლო საკუთარი თავის რეალიზაცია და იქნა დეგრადირებული. ასევე მათ მშობლებს რომელთაც ვერ შეძლეს მათი გადარჩენა. ამ პირობების გამო. ამ პირობების გამო. ეს ეგ სწორი ყოფილა. ოჩარჩე. არა ჩვენი. მიხარია ეს ყოველი და კარგი ძირფას მსმენელებო ასე თუ ისე გავარჩიეთ პირველ ბლოკში ეს არაჩვეულებრივი ფილმი ქაღალდის ნავი ახლა მოვისმინოთ ანას ფეიშა არაჩვეულებრივი სიმღერით დავიყენოთ გავაგზავნოთ არაჩვეულებრივი განწყობები მეორე ბლოკში იგივე თემით იგივე სტუმართან ერთად აგიბრუნდებით ბუტინი მედიკო მოგესალმებით
ძალიან კარგი, გვინდა ყველასთვის მომავალი, ალბათ ყველასთვის გასვით. რა ხდება მოედანზე, რა ხდება ახალი, საინტერესო ისეთი, რომ ჩვენს გამიხარდეს. Ну, დასაკუთრებით ჯერჯერობით მეოდებით მარხილი შემოსვლას უნდა მოვიდეს თოვლის ბაბუ. ესე იგი, თოვლის ბაბუ მოიწონდა მოგეთ. თოვლის ბაბუ ქალბატონი მედიკო. ქალბატონი მედიკო, ისე საყვარელი ბავშვი თავის მოსული შელი შუქანე. მე მარიკა მოიყვანე სტუდიაში. მოიყვანე თუ გამომატანე, აი უსაყვარელი. პატარა ბავშვი რა, როგორ პატარა, ლაპარაკი არ შეუძლია მარიკო. აა, ლაპარაკი არ შეუძლია. ორი წლი დახევრით არის, ნუ ჩათვლია. ალბათ მედიკო, რა სწორედ ჩვენ სადიოთ მომავალ წლიდან. ყველაფერს გაქვს, სიკეთეს, ბარაკას, რაც შეიძლება მეტი ახალი გადაცემები, რეიტინგი მოგენიჭებიოთ. მოგმეჩი მადლობა, დაგემში დავევით. მარკო, მიუხედავად იმისა, რომ გარეთ არის ცოტა ღრუბლიანი ამინდი, თუ იმოქმედა ამან ადამიანების განწყობაზე. ვინი არაფერი, არაფერი არ მოქმედა და დამიჯერე. არა, შეიძლება განწყობაზე ახლა. შეიძლება გეთქვა, მარიკო, ძალიან კარგი განწყობაზე ხარ. ვინი ფრაზაც არის? გამოდება მთაწმინდის პარკი. აუცილებლად რესტორანში. მე ვიღავი ფრაზაშორის ძილითა. აჰა, მე ახლა ვიცი რომ დღეს მე ბათუმის მელოდება და ანდრია ბოჩელის კონცერტი, საიდანაც პირდაპირ ეთერში ჩავერთვები. დავძვრა. მე ესეთი ბანის გადაცემაში ყავდა ქართველი ვეგა ვარსკვლავი, ანი ხანჩალიანი მოწვეული. იგი ისვენდი თქონდა. და მოგიწევთ, მოგიწევთ გვაჩუკა. სამწუხაროდ სულა შეჭამ. სამწუხაროდ უკვე აღარ არის, მაგრამ მე ძერ შემახვედრეთ არ არავშოს მარიკო, ჩვენ ვიყიდოთ ძაქი. ანაკა, პირადად ჩემ მოგმართავ, ამის შემდეგ მინდა სტუმარი თუ რაღაცას მოიდა, გადამალეთ ვინისგან შეხავდება. მე რაღაცა მოქვს მოტანილი, ჩათით და არ მაჩვენებს ვინის ვაშეგი. დამელოდე. აუცილებლად. დაიმიდებები ჩამოკარგება და უკვე იმედი მაქვს რომ საინტერესო ჩარჩი დაუბრუნდებით. კარგი, აბა კოცხებს. მალე დაგვიბრუნდი სტუდიაში. აუცილებლად. მოკლედ რა ეს გამაცილი ჩვენი არჩეულობის წამყვანი მარიკოს ენერგიულად და კარგი განწენერგიული და კარგი განწყობით იყო ჩართული ჩვენთან პირდაპირ ეთერში და მოკლედ ვინი დადის წინ და უკან სტუდიაში ეს რო არ გავახმოვანო როგორ არ შეიძლება თქო და ნაკას ისეთი რა მაქვს მოტანილი ჩანთით ვინისთვის პირადად დაჩუქრება და ვინის არ გამოადგება ეს შემოკარგვა იმიტომ რომ არ მიყვარს ეს საკვები მე და რაც მიყვარდა ის მოგეტანა მაგრამ არ აუჩირს ესე იგი ჩემო ძვირფასებო მე ასევე შემდეგ ჩართვაში და გეტყვით იმას თუ ჩართვაში არა ახლა მე შემოგვიერთება და დაგუბრუნდება ადამიანი რომელიც დიდი მოთმინებით გველოდება ლაშა როგორ ხარ მოთმინებით კი არა არაჩვეულებრივი განწყობით რო გიყურებთ ხო ისეთ კარხასეზე დავდექი და საერთოდ არც ვიცოდი რადიოში რა ხდებოდა ამ დროს, როდესაც სტუმარი იყო ხოლმე. ეხლა ხედავ და მინდა ხალხს უთხრა აქ რა ხდება, აქ არის არაჩვეულებრივი სილამაზე, საახალწლო განწყობა, აქ ჭყიალებს რაღაცები, ცინცინებს კიდია სათამაშოები, ვინი ნანკას ჩანთასში ძრება და რაღაც აკვლევს ეძებს და მოკლედ განწყობა არის მართლა არაჩვეულებრივი და ამაღლებული და მე ძალიან კარგ ხასიათზე დავდექი და უფრო კარგად შევხვდები ეხლა ხალხს. ეს საახალწლო განწყობა სხვადასხვა მე და ბატონმა მამუკა მე და ჩოქრი. ძალიან ამაზე რა. ბევრი სათამაშო შემოგვატყდა ხელში, მაგრამ არაუჭირს შემოკარგებო. ჩვენმა ვინიკო მომპარა ჩანციდან ცხელი შოკოლადი და ამას აუცილებლად გავახვევით. ეგ ჯერ ცივია და რა დაასხავს ხელს. ლაშა, მოდი გადავიდეთ პირდაპირ საქმეზე და გავიგოთ დღესდღეობით რა საქმიანობს ლაშა გიორგი პაპუაშვილი, რომელიც არის ქაღალდის ნავის როგორც პროდიუსერი, ასევე მთავარი როლის შემსრულებელი. დღესდღეობით ვარ სამი შვილის მამა, მუშაობ მარჯანიშვილის თეატრში, ჯერჯერობით სამწუხაროდ შტატ გარეშეთ, მაგრამ იმედი მაქვს ოდესმე შტატშიც მოვხვდები. კიდევ სხვადასხვა საქმიანობასაც ვეწეოდი, ყოველთვის სადღაცას მუშაობდი და არაფერს არ თაკილობდი, იმიტომ რომ რა ვიცი, მსახიობის ცხოვრება ცოტა რთულია და მით უმეტეს როცა სამი შვილის მამა ხარ,
ბევრი რაღაცა გჭირდება და მიმუშავია აეროპორტში, მიმუშავია სასტუმროებში და ასე შემდეგ. ვახმოვანებ ზოგჯერ რეკლამებს, მიიღებენ რეკლამებში. არა, მე ის ფაქტი არ მომიწყდება, გოგონა გარეუბნიდან. არის ქორწილი მინი და მინ არის წინააღმდეგი ამ ქორწილის. სადა ლაშაგიო რო გაკეთდება ეს ქორწილი? არა, მანამდე სოფელში უკვე გაკეთდა და იქ უჩემო ჩაიარა, იმიტომ სოფელში იმიტომ ქონდათ ქორწილი, რომ მე აღარ ჩამეშალა. აჰა. და იმედი მაქვს კიდე გამოვჩდები, ქორწილი ჩაუშალე პირველ. მე შენს ქორწილში აუცილებლად დაქვეტიში, მაგრამ ჩაშლის გულისთვის არა, რატო ჩავშალე იცი? მარი ჩემი ძოლი ყოფილა. აჰა. ხო და მე მოსკოვში წავსულვარ თუ რუსეთში წავსულვარ და უკარო დაუბრუნდი მაგ დროს თხოვდებოდა და წინაამდეგი გამოვედი მეთქი. წინაამდეგი ვარ ეს ქალი არ გათხოვდება მეთქი. აჰა, და გათხოვდა ეს ქალი. გათხოვდა, გაათხოვეს, ნუ ეს იმაძე სცენარისტებზია დამოკიდებული. ვაიმე, ვაიმე, როგორი საშინელია. მარა იმედიმა კიდე მი. რომ ესე იგი პრემიერა გამართა რამოდენიმე ხნის წინ. ძალიან ცოტა ხნის წინ მარჯანიშვილის თეატრში. იდეალური ქალი, რომლის რეჟისორიც გახლავთ? რუსლან გაგუა. რუსლან გაგუა. ესე იგი, რა როლი გვაქვს და რა ასასრულებ და რა ხდება მოგვიყევი მოკლედ? ეს იყო მონოსპექტაკლი, იქ მე ვთამაშობ ერთ შეშლილ კაცს, რომელიც უიმედო შეყვარებულია ქალზე, მის წარმოსახვაში ქალზე და ის ქალი მაგისტვის იდეალურია და ეძებს კონფლიქტებს, უყვარს, ეჩხუბება და ასე შემდეგ. არ უღალატია ეს რა ვიტყვა შემეცლო. მოკლედ, არაჩვეულებრივი სპექტაკლია, ზუფესთან მსმენელებო და როცა განრიგში ჩადგება, იმედი მაქვს რომ ყოლა მოვა. აი, იმედი მაქვს თებერვლიდან იქნება. იმედი მაქვს რომ მე თებერვალში ველოდები ორ კაციან მოსაწოს სპექტაკლი. ეს იგი თავს დაიპატიჟა მიმიკომ. და ზუფესთან მსმენელებო, მოგიწოდებთ რომ ეს სპექტაკლი გახლავთ იდეალური ქალი არის მონოსპექტაკლი. ეგ არის ფილმი. ფილმი, ხო? მაგ ფილმთან დაკავშირებით ხანდაშორის არ მაქვს ბევრი ინფორმაცია და აბა მოგვიყევი რა ხდება და როგორ ხდება. ხო, ნუ აქ მოხდა სასწაული რაღაც, ვითამაშე ჰიტლერი. ცხოვრებაში ვირტუალება. ცისვირტუალება, ლამაზი სიმპათიური კეთილშობილი ჰიტლერი. თუმცა რაც ჩამოთვალე ყველაფერი კი ცისვირტუალების გარდა. ეს კომპლიმენტი უფრო ნაკასგან უნდა წამოსულიყო, მაგრამ ისეთი დაბნეულია რომ ვერ ახერხებ. მე მე და ისიც არაკლია დუბეშილია. მაგისტრის არსებობს ლინზები ასე. და ამით ადვილად გამოდის მდგომარეობიდან. მოდი გაგვიმხილო ვინ არის რეჟისორი ფილმის. نيكოლოს ხომასურიძემ დაიწყო ამ ფილმის გადაღება და ჩვენ ძონსახიობის ვისთანაც ქონია შეხება, კითხა ჩვენ თითოვე რომ ვის როლს შეასრულებდით. ხო და ნუ იქ რამდენიმე ვარიანტი იყო, რომელიც ჩემ ასაკს მიუსადაგი და რა. უცებ რატომღაც აი გულიდან წამოსული რო იყო რა, ჰიტლერს ვითამაშებდი მეთქი, მოვსინჯავდი მეთქი და نيكოლოზი მეუბნება რომ შენ აღარ გჭირდებაო. უკვე კასტინგიო نيكოლო ჰიტლერის როლზე ხარო დამკვიდრებული. აჰა, გასაგებია. და მოკლედ ამიყვანა ჰიტლერის როლზე. ძალიან კარგი, ესე იგი რა ადვილად ხდება ყოველფერი ამ ცხოვრებაში. ამ შემთხვევაში ბედმა გაგიღიმა, ხო? ბედმა იმ ადამიანს გაუღიმა, ვინც ეს ადამიანი დაამტკიცა მთავარ როლზე, ჰიტლერის როლზე. ასეთი ჰიტლერის როლი ადვილი არ არის ნამდვილად გეთახული. და ისიც რას ვეძებ, საქართველოში არის თუ არა პრეცედენტი, უფრო სწორად ქართველ მსახიობს უთამაშია თუ არა ჰიტლერი კინემატოგრაფიაში. დაინტერესებს პირველი ხომ არა ვარ. არ ვიცი, ჩვენი ყოველთვის პირველი იქნება. აი ეს კაცი. არა, თუმცა მიცის რომ ვინმე ქართველსაც ნათამაშები ჰიტლერი დარეკოს. ხო, დააკრიფეთ ეს ტელეფონის ნომერი 20 10 79 ან SMS ნომრით 1080 გამოგვიგზავნოთ პირდაპირ ეთერში და ჩვენ ძალიან ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით ეს გაწეული ღვაწლისთვის. მართლა განსაკუთრებული სტუმარი ქართ ანი წინასწარ გილოცა უფლის ყალბა არ მოკლებოდეს. ხო, ის არის ხო წინას სტუმართან დაკავშირებით. ფირქი შენ აღარ უსმენ რადიო საქართველოს. ხო, შეხედე არანაკლებ მაგარი სტუმარი ხოს მოწეული. ლაშა გიორგი ჯერ სიმე მომბატეთ გულა სახელია ლაშა გიორგი, ორი სახელი ერთ ადამიანზე, მე ძალიან მომწონს. ორი ერთი, დიდი ორი ერთი. ეს რა როგორ მოხდა იცით? დედამ და მამამ როგორ გადაწყვეტეს, რომელი დაერქვა დედას უნდა და ლაშა მამას გიორგი და შევაჯამეთ და გამოვიდეთ ლაშა. ლაშა გიორგი. ეს იგი მე ერთ ანეკდოტს ვიტყვი. ამასთან დაკავშირებით. ფაიმე, ერთი SMS როგორ მოვიკითხო არ შემიძლია. ქაღალდის ნავი რა მაგარიაო, გამახსენე ჩემი ბავშვობა, გენაცვალე თქვენ. და მაგრამ იხერცო. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენებს. აი ასე. მოკლედ, თქვენ უპროსობას რო ეს გადაიგეთ. ასე რამეს არ გააკეთებს. ვაშაკები სულ ახურავს თავზე ხუდი დანიჩე.
მოკლედ ამ ბევრ საუბარს საუბარში მოდი გავიგოთ ვაშა გერგის საახალწლო გეგმები, როგორ ხვდები ახალ წელს? ხო, ახალ წელს წელს აუცილებლად ოჯახში უნდა შევხვდე, საერთოდ ძალიან მეყვარს ოჯახთან ერთად დროს წარება. სადაც მივდივარ, ხო, ზაფხულია, ზამთარია, მეყვარს ოჯახთან ერთად სიარული, ჩემ შვილებთან, მეუღლესთან, დედასთან ერთად. ასევე შევხვდები ოჯახში და იმედი მაქვს, რომ დღეს ჩემი მეკვლე, რომელიც დამპირდა, რომ იქნება შენი მეკვლეო, პირველ საათს არ გადააცილებს და მოვამალე, ეს იქნება გიორგი გერსონია. აჰა, რომელიც არ მოვიდა ჩვენთან სტუდიაში. ხო, არ მოგზანა. არაუშავს, მომიკითხავთ ტელეგრამზე ვიმღერებთ, ვიცეგვებთ, დავლეთ რა თქმა უნდა. სხვათაშორის ლაშა მე რომ დაგიკავშირდი შენ რომ მეთხოვა სტუდიაში მოსვლა, იქ ჩონგურის ხმა მესმოდა. მან ჩემი ბიჭები უკრავდნენ. აქ ხო და ჩონგურის ხმასთან დაკავშირებით მაინტერესებდა, რომ შენი შვილი უკრავს, ხო თუ არა? ჩემი უფროსი ბიჭი უკრავს ჩონგურზე, შუათანა ბიჭი უკრავს სალამურზე. მოკლედ რანიჩიერის შვილი. სეკავს და პატარა გოგო მარიამი დახტის სეკავს ბღერის და ყველაფერს აკეთებს ბიჭებთან ერთად, მაგარ კონცერტებს მართავს ხოლმე. ძალიან კარგი, არაჩვეულებრივი. სახლში პატარა ფილარმონია მაქვს. მაგას რაჯობია, მითხოდეს წინა საახალწლოს, როცა ასეთი რამ ხდება ოჯახში, ხო? ხო კი, გადავხედოთ ჩვენს SMS-ებს. ნანკა, ვინი გენაცვალე, თქვენ რა ორიგინალური მოფიქრება იყო, ქაღალდის ნავი მაგარია. დიდი მადლობა. კრებოდი ნანკა, შენ დაგითმობ უკვე იმას, რომ გავიყაროთ მსმენელი ხაზი, ალო. გამარჯობა. გამარჯობათ. გამარჯობა. როგორ ხარ, ჩემო კარგო? კარგად. თქვენ როგორ ხართ? ჩვენს გადასარევად ვართ. ესე იგი, შენ ის მსმენელი ხარ, რომელმაც დარეკა და თქვა, რომ ლაშა გიორგის ხმა მომეწონა ძალიან პირდაპირ ეთერშიო, თუ სხვა ხარ? არა, მე ფიფქი ვარ, შეგვიწოვეთ. უი, აჰა, ფიფქი როგორ ხარ? კარგად. კიდევ თოთ წინას და მოვალს დაიწერი და ოთხის წყალობა არ მოხდება. გაიხარე, გაიხარე. გაიხარე და გამრავლდი და რა ვიცი, ხო ხვავი და ბარაკა არ მოკლებო. მადლობთ თქვენსაც. კარგი, აბა მრავალ ახალწელს და დაესტარი დაგემიძინე. მადლობთ თქვენსაც. ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის, ჩემო კარგო. აი ესე გაიგეთ, არა გული წდება რომ გოგონა ვეღარ გადმორეკა, რომ ხმა რომ მოეწონა ჩვენი ლაშა გიორგი. ამაზე კარგი საჩუქარი რა უნდა მიმეღო საახალწლოს რა. ქაღალდის ნავზეა საუბარი, თქვენთან ვზივარ სტუდიაში არაჩვეულებრივი განწყობა. ეს ჩურჭული არა ჩური. დაინებული ვარ ყურებამდე, ეხა ვერ ხედავს, მაყურებელი არ არის, მსმენელია და დაინახა და რა ბედნიერი ხარ. ძალიან კარგი, ჩვენ ეს ფაქტი გვახარებს და მოდით დადგა დრო იმისა, რომ ვინ მსმენელი გვირეკავს ეთერში და გავიყვანოთ, ხო თუ არა? ვინიკო, აბა გითხარი. ჩვენი ხმის რეჟისორი ახლა გავიყვანოთ ჩვენ მსმენელი პირდაპირ. აბა გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? ესე იგი, როგორი დადებითი მოხდი შემოვიდა, უკვე აღარ შემიძლია. ესე იგი, რა ენერგიულად შემოგეჭერ. კარგად. სახელი გითხარი შენი? სახელი შენი გითხარი? სახელი. სახელი ნინუცა. ნინუცა, ჩემო კარგო, შეგვიქია ჩემი უსაყვარლესი ადამიანის სახელი. რა ქვია ორა? ჩემი დაიკო სახელი ქვია სხვათა შორის. ნინუცა, ხომ ხო სწორად გავიგე? და თურმე ლაშა გიორგის მეუღლის სახელიც ქვია. ნინუცას თუ სმენია ქაღალდის ნავის შესახებ? ქაღალდის ნავი. კი, სმენია და ბევრჯერ მინახავს. ამის შემდეგ ინტერნეტ სივრცეში ძალიან ხშირად ადევნებ ამ ფილმს თვალყურს, ხომ? ესე იგი, ნინუცა არ იტყუება. ვი? ნინუცა, კომპიუტერში თუ არ გაჩენახული შეფთხოვით ექსი. ნინუცა, შენ საყარო დოკუმენტებში და ძალიან ახტოვანებული ვარ. აჰა, ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ვიხარ ახტოვანებული ფილმის სცენარით თუ შემსრულებლით? თავარი როლის შემსრულებლებით ვარ ახტოვანებული ძალიან. აჰა, და განსაკუთრებით რომელი თავარი როლის შემსრულებლის? ერთკი. ესე იგი, ანუ შენ ალბათ ინტერნეტში უსმენ ჩვენს ხმას და ჩვენი ხმა მოდის შენთან რამდენიმე წამის დაგვიანებით. ამიტომ არის რომ ეთერში გვაქვს ეს კატა და ჩავარდა. არა, არა, ინტერნეტში გისმენთ რადიოს. დიახ. მერე გენეთ ჩვენ გამოვიცანით ეს ამბავი, იმიტომ რომ რადიოში პირდაპირ ეთერში გვაქვს რამდენიმე წამიანი სიჩუმე. ესე იგი, ნინუცას თან მაქვს ერთი შეკითხვა. მოკლედ ნინუცა. ალო. ალო. აქ ხარ? გისმენ. კარგი, ახალწელს მოგივოცა მაშინ წინასწარ რაღაცა გაგვიგრძელდა საუბარი და არც ისე და არც ისე. გაიხარე, თქვენ გივოცავთ და მრავალ დაესწარით. უკლის მადლი გფარავდეთ. გაიხარე შენ. წარმატებები მოეტანოს ამ წელს თქვენთვის. დიდი მადლობა.
აჰა, ძალიან უყვარვართ სამივე ხთები. მადლობა სამივესგან. აჰა, გაიხარე შენ, დაგემშვიდობები. კარგი, კარგად. აბა, კარგად. აი ეს გავაცილეთ მორიგი რადიო მსმენელი და დადგა დრო იმისა რომ ლაშა გიორგის ვკითხოთ რას უსურვებს რადიო საქართველოს ხმას შეუძლია მიულოცო სრულიად საქართველოს და დავემშვიდობოთ. არ მინდა რომ დავემშვიდობოთ. აი არ მინდა შენზე მეტად მე არ მინდა მაგრამ რას ვიზამთ საინფორმაციო გამუშვება გვიწევს. მომიყვანეთ ხოლმე გაზა პირდაპირ ეთერში ყოფნა რადიოა. არაჩვეულებრივად გძნობ თავს ყველაზე მაგარი ის არის რომ პირდაპირ ეთერში ხარ და რასაც გინდა იტყვი. არაჩვეულებრივი რაღაცა. მას კიდე გაძლევთ უფლებას რომ თქვას ეს ფაგებს. ნუ გეშინიათ, ნუ გეშინიათ. თელ საქართველოს უულოცავ კიდევ ერთხელ ახალი წლის მოახლოებას და თელ საქართველოს უსურვებ მართლა რომ აი ყველა ოჯახში შესულიყოს ბედნიერება, კარგი განწყობა, ჯანმრთელობა, დოლათი, ბარაკა, ყველაფერი საუკეთესო მინდა უსურვოთ ჩემ ქვეყანას და ჩემ ხალხს. გილოცავთ თქვენ, შემოკარგებოთ და გისურვოთ რომ ყოველთვის გყავდეთ თქვენი მსმენელი და ყოველთვის იყოთ აი ესეთ კარგ განწყობაზე რა. და თქვენი სტუმარი ყოველთვის ესე კარგ ხასიათით ხდებოდეს და აქედან მიდიოდეს ესეთი ბედნიერი, როგორიც მე წავალ და ახალ წელს შევხვდები. ძალიან მადლობა, ასევე მოგილოცავთ. წინასწარ და შობა ახალ წელს. პირველ ბლოკში მე არ ვაცი დიდი სიტყვის თქმას ახლა და აი ასე ჩემო ვინი, მე მინდა მოვიცე ლაშა გიორგის პირა და მე რუსულა ფიჯდე იქნება მე გიჯოკრავდეთ ხოლმე. აბა აბა, რა იქნება ვქნათ ეგრე რომ სულა ჯდე ხოლმე ლაშა. მოკლედ, სამის სურვილი შესაძლებელია ეგეც. ყველაფერი, რა თქმა უნდა. ხო და წინასწარ მოგილოცავ დამდე ახალ წელს. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ, მართლა კარგი და უნიჭიერესი ადამიანი ხარ. კი, მე დავწუნდი. ასევე მოვიკითხავ შენს არაჩვეულებრივ და ულამაზეს ოჯახს და აქედან მოგილოცავ წინასწარ დამდე ახალ წელს. ყველაფრის ახლის და წარმატებული წარმატების მომტანი ყოფილიყო 2011 წელი შენი ოჯახისთვის. ეს წმინდა მიმულოცო ამ ადამიანს, ესე იგი დამდე გიშობა ახალი წელი მიმულოცავ ასევე მის საყვარელ ადამიანებს, ოჯახებს და მინდა ვუსურვო ესე ვთქვათ წარმატებები თავის საქმიანობაში და გაგვახალისე ესე ვთქვათ და გაგვანებივრე კიდევ ახალი ფილმებით. ძალიან დიდი მადლობა. შესაძლებელი რაღაცა. კი, უამრავი გეგმები გვაქვს ფილმებს, გადავიღებ აუცილებლად, თავარია ყავდეს მაყურებელი.